Nas goes? Who goes? Nas, what are you Rak? Utra nahete harash yasak. Aba ertikot. Adamiani, rom, rame tanamdebobas miaghtsels. Ara, ay eseti skami, imito chirdeba adamians ro. Ძალიან არ გააჭენოს ცხენები და დაფიქდეს რომ ბოლოს მაინც ესელოდება ყველა ადამიანს. გესმით? ამის იქით ადამიანის სხეული ვერ მიდის. ხედავთ რა შეასახნა? აი, ეხა წარმოიდგინეთ რომ ყველა იმ დიდ თანამდებობაზე რასაც ადამიანი მიელთვის და აი რომ მიაღწევს გონია რომ მთელი დედამიწა მისია და როგორც სახარებისეული მდიდარი ამბობდა, თავის სულს ეუბნეოდა, რომ სულო მრავალი სანოვაგე გაქო, მრავალი წლისთვის ჭამესვი და ბედნიერი იყავიო. ის რომ აი ესეც სკამზე მძდარიყო, ხო გააქსენდებოდა, რომ დროებითია ეგ ყველაფერი? არ გააქსენდებოდა? გააქსენდებოდა. წმინდა მამები იმისათვის, რომ სიკვდილი ყოველთვის ხსომებოდათ, თავისთან კელიაში ჰქონდათ ესეთი უბო, ანუ მიცვალებულს რაში წასვენენ და პერიოდულად ჩაწვებოდნენ ხოლმე შიგ. მამა გაბრიელს, აი ჩვენი საყვარელი წმინდა გაბრიელ ამხსარებელი და სალოსი, ასე ამოთხრილი ჰქონდა საფლავით, იქ ჩაწვებოდა ხოლმე იმისათვის, რომ ყოველთვის ხსომებოდა, რომ ამ წუთისოფელში დროებით არის და ვისაც ავიწყდება, რომ ამ წუთისოფელში დროებით არის, იმას გონია, რომ სიმდიდრეა ჩემი მეგობარი. აი რაზეც წეღან ლაპარაკობთ. მაგრამ ვისაც ახსოვს, რომ ამ წუთისოფელში დროებით არის, მან იცის, რომ ყველაზე დიდი და ძვირფასი მეგობარი მისი სულია, რომელიც არ უყვარდა იმ კაცს და რომელმაც უერთგულა საბოლოო ჯამში.